მოგესალმებით, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. შეერთებული შტატების სამი ყოფილი პრეზიდენტი გაერთიანდა იმისთვის, რომ დაეხმარონ ავღანელ დევნილებს შეერთებულ შტატებში დასახლებასა და მათ მცდელობას, დაიწყონ ახალი ცხოვრება ამერიკაში. ესენი არიან რესპუბლიკელი პრეზიდენტი ჯორჯ ბუში უმცროსი და ორი დემოკრატი პრეზიდენტი ბილ კლინტონი და ბარაკ ობამა. ისინი დაეხმარებიან კოალიციას სახელად Welcome in United States. ეს არის კოალიცია, რომელიც საადვოკატო ჯგუფებს, ამერიკელ ბიზნესმენებს და სხვადასხვა სფეროს ლიდერებს აერთიანებს. კოალიციის პრეზენტაციაზე ითქვა, რომ ისინი თავს მოუყრიან მოხალისეებს და დაიწყებენ ავღანელ დევნილთა კოორდინირებულ დახმარებას. საუბარია ათობით ათასი ადამიანის ამერიკაში განსახლებაზე, მას შემდეგ რაც შეერთებული შტატების ძალებმა ავღანეთი დატოვეს. გამართულ პრესკონფერენციაზე ითქვა, რომ ამისთვის დიდი ძალი ფინანსური რესურსების მობილიზაციაცაა საჭირო. C'est finalement aussi le comportement américain. საფრანგეთმა პრეზიდენტ ჯო ბაიდენს ბრალი დასდო ზურგში დანის ჩარტყმაში და მისი წინამორბედის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მსგავს ქცევაში. მას შემდეგ რაც პარიზის გვერდისავლით ვაშინგტონმა და ლონდონმა ავსტრალიისთვის ბირთვული წყალქვეშა ნავების გადაცემის შეთანხმებას მიაღწიეს. შეერთებულმა შტატებმა ბრიტანეთმა და ავსტრალიამ განაცხადეს, რომ ისინი ინდოეთ-წყნარი ოკეანის აუზში უსაფრთხოების კუთხით თანამშრომლობის შეთანხმებას დებენ. შედეგად უქმდება ავსტრალიასთან საფრანგეთის მიერ 2016 წელს მიღწეული გარიგება 40 მილიარდი დოლარის ღირებულების წყალქვეშა ნავების შესყიდვაზე. აღნიშნულს პარიზის უკმაყოფილება და მკაცრის შეფასება მოჰყვა. ეს სასტიკი, ცალმხრივი და მოულოდნელი გადაწყვეტილება მახსენებს იმას, რასაც პრეზიდენტი ტრამპი აკეთებდა, განაცხადა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა. მე ვარ გაბრაზებული და გაცხარებული, ეს მოკავშირეებს შორის არ ხდება, ამბობს ის. მიუხედავად საფრანგეთის მწვავე პოზიციისა, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა თქვა, რომ საფრანგეთი ამერიკისთვის რჩება მთავარ პარტნიორად ინდოეთ-წყნარი ოკეანის ზონაში. ვაშინგტონის ქმედებებს და ურთიერთობას ავსტრალიასთან, ევროპასა და ამერიკას შორის ურთიერთობების კიდევ უფრო დაძაბვა შეიძლება მოხდეს. ევროკავშირმა რამდენიმე საათის წინ ინდოეთ-წყნარი ოკეანის აუზის სტრატეგია თავადაც გაასაჯაროვა. 4 სამოქალაქო პირის მოგზაურობა კოსმოსში ამ წუთებშიც მიმდინარეობს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისტორიის ახალი ფურცელი დაწერილია. SpaceX-ის ორბიტალურმა ფრენამ სტარტი კენედის აეროდრომიდან წარმატებით აიღო. ეკიპაჟის წევრებს შორის არ არიან სამხედროები, რაც უპრეცედენტო მოვლენაა. ჯგუფს ჯერეტ ისააკმანი ხელმძღვანელობს. ის კომერციული კომპანიის Shift-14-ის აღმასრულებელი დირექტორია. ის ამბობს, რომ ისტორიული ფრენა ქველმოქმედებისთვის იქნება გამოყენებული. მათი მიზანია წმინდა ჯუდის ბავშვთა საავადმყოფოს კვლევების დაფინანსება შედაეხმარონ. ოთხკაციანი ჯგუფის ერთ-ერთი წევრი სწორედ ამ საავადმყოფოს ექიმი ჰეილი არქენოა. ჯგუფის წევრებს შორის ასევე არიან საიან პროექტორი, გეომეცნიერი და კრის სემბროვსკი, ამერიკის საჰაერო ძალების ვეტერანი ინჟინერი. მათ ისტორიული ფრენის ბილეთები გათამაშებაში მოიგეს. ელონ მასკის SpaceX-ი ორბიტალურ ფრენას ასრულებს, ანუ ის დედამიწას შემოულის. მოგზაურობა 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება და ყოველ 90 წუთში ისინი დედამიწას წრეს დაარტყამენ. ეს 2021 წლის განმავლობაში რიგით მესამე მილიარდერის მიერ დაფინანსებული კოსმოსური მოგზაურობაა, თუმცა წინაურთან შედარებით მნიშვნელოვანი განსხვავებებით. ბრიტანელი მილიარდერის Virgin Galactic-ის და ამერიკელი მილიარდერის Jeff Bezos-ის Blue Origin-ის ფრენები suborbitaluri იყო, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ დედამიწის ორბიტისთვის არ მიუღწევიათ, მათ მხოლოდ რამდენიმე წუთით კოსმოსში იმოგზაურეს. ძაღლის სახელად ლუ გინესის რეკორდსმენი გახდა. მიზეზი ყურებია. პეიჯ ოლსენი ამბობს, რომ მის ძაღლს მსოფლიოში ყველაზე დიდი ყურები აქვს. კიდევ ერთი რეკორდსმენი ზინოკ კლარკი გახდა, კაცი, რომელსაც ქვედა კიდურები სრულად ამპუტირებული აქვს. ახლა უკვე გინესის რეკორდსმენმა კლარკმა ხელებით 4.7 წამში 20 მეტრის დისტანცია დაფარა. პატრიკ მოჰიტე გინესის რეკორდსმენი გახდა. ის ბოდიბილდერია, რომლის სიმაღლე 102 სანტიმეტრს შეადგენს. ის ყველაზე დაბალი ბოდიბილდერია დედამიწაზე. გინესის რეკორდსმენები გახდნენ დები, ელიზაბედი და კატერინა. ისინი მსოფლიოში ყველაზე დაბალი ტყუპები არიან. მათი საშუალო სიმაღლე 128 სანტიმეტრია. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალი ადევნოთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisxma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. მადლობა, რომ გვიყურებთ დროებით.